მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. აი ეს ტარო. ასე თემაზე. რა ბედი უწერია თქვენს ურთიერთობას? ნახოთ აბა, რა ბედი უწერია თქვენს ურთიერთობას? Nahot, rabeti uzeria, kwens urtier to pas. Am dinat gagzel deba, rogori kuznobe bikneba, shena chundeba tuara, es kuznobe bi bolumde, shedheto taba, rabeti uzeria, kwens urtier to pas. Shedheto. Minda rom davihmaro oshodzen tarots. Ragats ai tkhovs. Uli mtkhovs rom oshodzen tarots davihmaro. Randomnatats saubari gvekneba sulze, mentalur mdgomareobaze, tken orives mentalur mdgomareobaze. Vnakhot aba rogor khedas oshodzen taro tkens urtiertobas. Rabedi ეწევა თქვენს ურთიერთობას, თქვენს ერთად ყოფნას. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ამ თემაზე პასუხები და ვისაც აინტერესებს პროგნოზი აი ამ საკითხზე, თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა, როგორ განვითარდება, ხო? Ნახოთ აბა. Rabedi ეწევა თქვენს ურთიერთობას. Შევხედოთ. Шанс დიდი სიხარულე, დიდი სიხარულში ხართ ორივე. დიდი ენერგიებია. Შეიძლება ითქვას, აი სიყვარულში ხართ, სიყვარულის ენერგიებში ხართ გახვეული ორივე. Ძალიან დიდი ბედნიერება. Მე მიხარია მაგალითად ორი ადამიანის სიხარული, აი ასეთ სიხარულს რო ხედავ ორი ადამიანის ასეთ სიხარულს. Მაგრამ გადაჭარბებული რომ არ უყარს საყვარულს, ესეც ხო გახსოვთ? Დავშვიდით, დაწყნარდით. Მიიღეთ ეს მადლი, როგორც ღვთის მადლი, სიყვარული, სიყვარულში ყოფნა. Რაც შეიძლება დიდხანს გაახანგრძლივეთ ეს სიყვარულში ყოფნა. Ჰარმონიზირებაში გადაიყვანეთ, ჰარმონიულობაში გადაიყვანეთ ეს გრძნობა გესმით. დაწყება ადვილია, მაგრამ შენარჩუნებაა ძნელი. Ამიტომ შენარჩუნებაზე იფიქრეთ. Ნახოთ აბა, რა ბედი ეწევა, როგორ ხედავს, აი საფუძველს როგორ ხედავს ამ გრძნობის საფუძველს ოშოძენ ტარო. Ისევ და ისევ ჩანს თქვენი აი რო იტყვენ აღმა ფრენა, თქვენი მეცხრე ცაზე ფრენა, ასე ვთქვა, სიხარულისგან, ბედნიერებისგან, ნუ გასაგებია. თქვენ მთლიანად ენდობით თქვენს პარტნიორს, თქვენ მთლიანად ენდობით ამ ურთიერთობას, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ და ასე შემდეგ. დარწმუნებული ხართ მის გრძნობებში, ხო? Ძალიან კარგი. Ძალიან კარგი. Მოდით ვნახოთ აბა, აქ შევეკითხოთ ახლა ჯეინ ოსტინის ტაროს შევეკითხოთ. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? Რა ურთიერთობაა ეს? Აქ ჩახართ თქვენ. თქვენი ფიქრებით, თქვენი გრძნობებით. ბედნიერი. ნახეთ, ბედნიერი, გაბედნიერებული ადამიანი და მისი ფიქრები მიდის თავის საყვარელი ჩაფიქრებულ პიროვნების მიმართ, ხო? მისამართით. ნახეთ, ვალეტის აგურია აქ. უცხოშვილო მამაკაცი. დასაოჯახებელი, ასე ვთქვათ. აბა ვნახოთ მას როგორ ხედავს თქვენს მიმართ. Მას როგორ ხედავს თქვენს მიმართ? აქ ჩანს ცხრიანის ხმლები. ცოტა არ იყოს დაძაბული, ცოტა არ იყოს ნერვიულობს, რა იქნება, როგორ იქნება. მას სიგიჟემდე უყარხართ, სიგიჟემდე. მას არ უნდა თქვენგან გასვლა და მას უნდა შენარჩუნება ამ ურთიერთობის. Მოდით ვნახოთ მისი გრძნობა თქვენს მიმართ და მისი
rău cu am gulțfelova, mă dita bașe de ghidhot, misi gulțfelova, tu ești mimart. Tu ești mistuis hart, rogoț imperatrița, ai nahet, tu ești mistuis hart, ai rceuli calbadoni. Схором аравин არ არსებობს დღეს მისთვის. აი ესე ჩანხართ თქვენ მის თვალში. Როგორი ქალი ხართ მის თვალში? Სიტყვა მოიტანა შეკითხვაც. Როგორი ქალი ხართ მის თვალში? Როგორი ქალი ხართ მის თვალში? Აქ ამოხედით ისევ თქვენ. Când mi-ți tuai și hart sau ți nebo, helze, sat arebeli, kali. Ism zatari, rom, tagitsuat, rom, mogia rot, rom, gelulia vot, asetisi parulia. Motit na hot 800 aror corhedav saba, când sortir tubas. Mis interes, mis cuznobeps, mis taparul cuznobeps, rast când nu dai sodet. Mis დაფარულ გრძნობებს, რაც თქვენ უნდა იცოდეთ და არიცით. Ცვლილებების პერიოდი მოდის თქვენს ურთიერთობაში. Მოდით ნახოთ, რასთან არის დაკავშირებული ეს ცვლილებები. Ახალი ხედვა. Საინტერესოა. Რასთან შეიძლება იყოს დაკავშირებული ეს? Თქვენ როგორ ფიქრობთ? Ახალი ხედვა. Rami ახალი ხდება, შეიძლება რომ სხვანაირად დაინახოთ თქვენ ერთმანეთი, შეიძლება რომ შეგეცვალოთ ერთმანეთზე აზრი, ან მას, ან თქვენ. Შეიძლება. А 11 12 ყვებულობთ ციფრ 3-ს, ხო რაღაცა იწყება. Რაღაცა იწყება თქვენს ურთიერთობაში, რაღაც განახლება ხდება თითქოს. Akamde rom daușat gezinat romeli gazat kvengans. Tikus daina havs agatsas, ahleburat, ahleburat. Aba rasmoitans es ahleburat danahuli. Tkveni urtiertobistvis rasmoitans es ahleburat danahuli. Aba shevkhedot. Movida karte araperi. Es araperi itsit ras nishnavs. Rotsa adamianma supta purslidan unda daiqos. Ragaț. Subtav, tkenzia damokidebuli. Tken vtsert scenars. Khvalindeli dghistvis. Zegindeli dghistvis. Tkenzia damokidebuli scenari rogori ikneba. Iseti tu aseti. Anu tken gezlevat subtapurtseli. Tken gezlevat. Tken chvorobashi itxeba akhali periodi da es qoveli nabiji tkenzia damokidebuli. Ranabits gadadgamt. Shevkhedot. Tkveni nabijebi ras movitant am urtiertobashi. Ratom chans aseti tsqurvili tavisuflebis. Nu tu neldeba es grznoba. Nu tu es didi grznoba. Aba vnakhot ramdenat chans am urtiertobis gagrzelebis perspektiva. Ragatsas dafikreba chans. Ori adamianis nakhet Oriania, co? Ori adamiania. Ragaze dafikreba chans am urtiertobaze, gadaphasebebi xteba, tumtsa bedinierat qopna. Bedinierebashi qopna chans da agretve intuitsia mtvare chans ak. Intuitsias aks adgili. Intuitsiurat ras karnakhobt intuitsia shevekitkhot. Ras karnakhobt tken intuitsia. Da karmuli arganits amovida. Minișnebebis sahit. Uahloisi natesavi, gardatsvalebul vincaris. Shaganzo milebidan, tkvenze zrunavs, tkven gagvirdebat. Minișnebebs gigzavnit zizmrebis sahit. Amitom amas miakciet uradgheba. Rashia sakme, ratom amovida karmuli arkani am urtiertobastan dakavshirebit. Tkven uke gecodinebat amaze pasuhi. Გამაფრთხილებელი არ განია ეს. Მოდით ნახოთ, რას გაფრთხილებთ? Რას გაფრთხილებთ, აბა ნახოთ. Შევხედოთ, რას გაფრთხილებთ? Გამაფრთხილებელი არ განი.
Rasa interesua. Vigat mesame piri, chindeba. Demonis sahit. Mesame pirovneba, mesame piri. Demonis sahit chindeba mama katsi, tken tsovrebashi. Sheleba es pirovneba iqo kidevats. Ubralot gamoavlens ragats tavis tavis sahes da titkos ai gachvenebt rom me akvar. Sheleba ragats eseti ragats aiqos. Sfatișorii amastan mugivat kamati, saubari, dzime kamati, dzime saubari ikneba, sakmaut. Shevkhedot ekhla es demoni, nu ekhla demoni energetikuli kankarebi, ase vtkvat, me khshirat saubrop am sakitkhze, energetikuli kankara, romlisganats tavis daghzeva chota iqos tsnelia. Ის ცდილობს ყოველთვის რომ გამოგვიყვანოს წყობიდან, წაგვართვას ენერგიები, დაგვასუსტოს და ასე შემდეგ. აი ეს ადამიანია ეს. ენერგეტიკული ქანქარო, რომელიც ეცდება რომ თქვენ დაგასუსტოთ, რომ წაიღოს თქვენთან თქვენგან ენერგიები. ნახოთ აბა რა უნდა აი ამ პიროვნებას თქვენგან, რა უნდა ამ პიროვნებას თქვენგან. ის გრძნობს რომ თქვენ ბედნიერი ხართ, იმიტომ რომ მოვიდა აქტუალზე. Sagamos gza, daimaxoret sagamos gzaze. Moxteba ai es shekhvetra da chota ariqos ai em khasiats gagipujebt ai am adamiantan shekhvetra. Da vnakhot tkveni saqvareli adamiani amdros sadari. Zalyan did rolts itamashebs ai es pirovneba ai es demoni. Demonii sahit romelic gamochindeba tkven chovrebashi energetikuli kankara, energovampiri, ase vtkvat, kargit, energovampiri davarkva, demoni ar gvinda. Energovampiri, cheulebrevi, gavlenas moakhnes tkvensa da mastan urtiertobaze, tkveni da tkveni sheqvarebulis urtiertobaze. Modit vnakhot ise osho zentaros shevekitkhot, rogor gagzeldeba es urtiertoba, ra gagzeleba ikneba. Isev khutiani amovida ak. Aratanastori energiebia, susti da zlieri rgolebi, ase vtkvat. Susti rgoli tkveni sheqvarebuli chans da zlieri rgoli upro ai es energovampiri. Zalyan tsneli amasan dapirispireba. Zalyan. Sheleba itkvas ai misi goneba gals ai amas. Misi azrebi, agresiit da negativuri azrebit aris gamotenili. Rashi mdgomarobs tkveni khsna. Ekhla me minda sut tsalke shevekitkhot arosa ase davasrulot. Rashi mdgomarobs tkveni khsna, ramdenatats es maits sajaro gashla, es khom ar ari personalurat aros gashla, kho? Da amiton moklet shevekitkhebi. Rashi mdgomarobs tkveni khsna. Am situațiași, o tkven gindat tkven sheqvarebultan ertat qopna, masats unda tkventan, magram am dros es energovampiri gishlit khels. Vnakhot. Tkveni adgili, sad darchebit bolos da bolos energovampirtan tu tkven sheqvarebultan. Vnakhot shevekitkhot. Vnakhot shevekitkhot, ragatsnairat vgrznob rom izabebit, kho? Ragatsnairat izabebit. Moeșuit, moeșuit, ola peric argatic neba, mainz, tkenzia da mugide bulho, tkenzia șegizliat rom, gaieti șotam energovampirs, șegizliat, ratkando tu tkeni survilia, amas gaagetept. Nahotaba, ramdenat, gaut tkeni șansi rom gantavi subtet energovampiris gan, da, darcet tkenz saware la damientel, nahot șerhetot. Tkeni picrebi șans, gamusaudis siebași. Gzebisiebashi, raknat rogor moiktsit, magram rogorc khedavt gamosavali ari, magram tken ver khedavt amas. Ratkma unda ver khedavt. Tsxriani kosmiuri tsifri, romelis gekhmareba tken. Modis misgan minishnebebi, intuiciurat, qvelaperi, magram tken amas ara aktsept quratebas. Tkens ukan ari gamosavali,
და ბედნიერებად ჩანს თქვენ წარმოიდგინეთ ვარსკვლავები ცაზე, აი აქ. Აი აქ კედლებს შორის ცა ჩანს, ნახეთ. Აი ეს არის თქვენი გამოსავალი. Და ძალიან სულ ტყუილად იგრუზავთ თავს და ითრგუნავთ თავს. Სულ ტყუილად, როცა გამოსავალი თქვენს ხელთ არის, გზას ძალიან კარგად იცით, რაც გადაგარჩენ თქვენ. Და ვნახოთ აბა პერსპექტივა რამდენად იმოქმედებთ თქვენ. Რამდენად ჩანს პერსპექტივა, რომ თქვენ მოქმედებაში მოხვალთ და უშველით თქვენს თავს. Კი ბატონო, ამას შეხედეთ. Ინტენსიურობა. Ინტენსიური მოქმედება. Თქვენ გადადიხართ ინტენსიურ მოქმედებაზე. Ცეცხლის დედოფალი. Არა, უკაცრავად ცეცხლის რაინდი. Საერთოდ ცეცხლის რაინდი. Ინტენსიურ მოქმედებაზე გადადიხართ. Махвилис форма. თქვენ ვერაფერი ვეღარ გაგაჩერებთ. Ძალიან კარგი. Უნდა იმოქმედოთ. Ვნახოთ ეს თქვენი მოქმედება რას მოგიტანთ. Რას მოგიტანთ. Უკვე დროა რომ თქვენი სათქმელი თქვათ. თქვენ ხართ ბრბოში რჩეული ადამიანი, რომელსაც აქვს თავისი სურვილის გამოთქმის უფლება, რა თქმა უნდა, თავისი თავის დაცვის უფლება გაქვთ თქვენ, ამისი უფლება, რომ მოიპოვოთ თქვენი თავის უფლება და რომ თქვათ ხმამაღლა რა გსურთ და რა არის საჭირო თქვენი ბედნიერებისთვის. Ამისთვის გაქვთ თქვენ სრული უფლება და დადგა ეს დრო. Ვნახოთ რა შედეგს მოგიტანთ აი ეს მიზანმიმართულობა. Ნახოთ რა შედეგს მოგიტანთ. Იბრძვით მარტო. ცოტა არ იყოს დაიღლებით, გამოიფიტებით აი ამ ბრძოლით. Და გექნებათ რაღაც ესეთი ტაიმაუტი. Სიჩუმე. როცა საჭირო გახდება უბრალოდ ეს სიჩუმე, განმარტოვება და დაფიქრება ყველაფერზე, რა ხდება თქვენს თავს. ეს აუცილებელია. ეს აუცილებელია როგორც რელაქსი, როგორც მედიტაცია, აი ისეთნაირად თქვენ აუცილებლად უნდა გადადგათ სწორი ნაბიჯები, რაც მოგიტანთ ბედნიერებას. Და ზოგადად ნახოთ ახლა თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, როგორ ხედავს აი საბოლოო დამაგვირგვინებელი რაც არის, დაუჯახება თუ რაც არის, როგორ ხედავს აი ამ მომენტს. Ოშოძენ ტარო. Როგორ ხედავს ამ მომენტს ოშოძენ ტარო. Ისევ და ისევ ამოვიდა ეს თქვენი ფიქრი, გადაფასებები, რომ ნანობთ რაღაცებს, რაღაცებს ნანობთ. ეს ამოვარდა. ამოვარდა ეს და ეს. შვენიერი. მეტი არც არის საჭირო იმისათვის, რომ გავერკვეთ თქვენს მომავალში. Წარსულზე ჩაბაღოუჭება ჩანს, რაც უნდა მოიშოროთ თავიდან, იმიტომ რომ თქვენს ხელშია გამარჯვება. Თქვენ თუ წარსულიდან არ გამოხვედით, ამ ფიქრებიდან თუ არ გამოხვედით დროულად, ამ დროს ნამდვილად გიღირთ გამოსვლა, იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ ბედნიერი, როგორ გითხრათ, ბაკალი შამპანურით სავსე, რომელსაც შესვათ თქვენი ბედნიერების დროს. აი ეს ბაკალი უნდა შესვათ. Და ეს მოხდება ძალიან მალე, აი ეს ბედნიერება დადგება ძალიან მალე და ეს თქვენზეა დამოკიდებული, რამდენად მალე დაასრულებთ აი ამ ტკივნეულ წარსულს. თქვენს ტკივნეულ წარსულს. ეს არის თქვენზე დამოკიდებული, სულია თქვენზეა დამოკიდებული. ნახეთ რა ჩანს კიდევ. Სამყარო თქვენთან როგორ დგას. Ან სამყარო, ან თქვენ და თქვენი შეყვარებული. რაღაც აი ესე. Ორი ადამიანი, მეგობრულობა. Მაგრამ ეს მეგობრულობაზე მეტია, ხო? Ეს არის მენტალურ დონეზე ურთიერთობა, ეს არ არის ხორციელ დონეზე ურთიერთობა. ეს არის მენტალურ დონეზე შეყვარებული ადამიანები, რომელთა ურთიერთობა უფრო ღრმა და უფრო ხანგრძლივია ვიდრე ხორციელ დონეზე სიყვარული. ხო ხვდებით? Აბა ვნახოთ ახლა ჯეინ ოსტინსაც შევეკითხოთ და ასე დავასრულოთ. როგორ ხედავთ თქვენ და ჩაფიქრებულ პიროვნებას, როგორ ხედავთ ერთად მომავალში?
როგორ ხედავთ მომავალში თქვენ და თქვენ საყვარელ პიროვნებას? რვიანის კვერთხები ამოვიდა. Დიდი ბედნიერება მოქრის თქვენკენ. Დიდი, ამას ჭირდება განვითარება და თქვენ ის უნდა შეძლოთ. Ვნახოთ, რამდენად შეძლებთ ამის განვითარებას. Თქვენ ამას შეძლებთ. Თქვენს ხელთ არის ეს ბედნიერება. Აქ ჩანს, მე არ ვიცი თქვენ რამდენად ამჩნევთ მათ ეკრანზე. Მაგრამ ვარსკვლავები არ იგულებ. Ეს არის ბედნიერებით გაცისკროვნებული ქალბატონი, ქალიშვილი, გოგონა, ნუ ახალგაზრდა ქალი, რომელიც დატოვებული, ასე ვთქვათ, მამაკაცის სიყვარულით და ის ფიქრობს მასზე და ეს მამაკაცის ფიქრობს ქალბატონზე. Და მესამე არგანსაც ამოვიღებ. Მესამე არგანსაც ამოვიღებ. Ახაც იგივე ჩანს, იგივე პოზიტივი. Კარგით, ახლა აირება ეს ინფორმაცია, აირება, იმიტომ რომ ზედმეტი არკანების ამოღებაც არ ვარგა. ზედმეტი მითუმეტეს როცა არ დამიკონკრეტებია შეკითხვა. Კარგით, ახლა შევჯერდეთ ამ ინფორმაციაზე. Აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა, ესეთი ბედნიერი რაღაცა მოვარდნა ხდება, რაღაცა ბედის ბედნიერი წარმატებული ბედნიერება და ეს ბედნიერება თქვენს ხელშია. თქვენ როგორ გამოიყენებთ ახლა ამ ბედნიერებას, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. ოშო ზენ ტაროდანაც როგორი პასუხი იყო? ოშო ზენ ტაროდანაც ეს პასუხი იყო. ხო, აი ეს პასუხი იყო ოშო ზენ ტაროდანაც, წარსულიდან გამოსვლა და აი ეს ძალიან ისეთი ძალიან ჰარმონიული ურთიერთობა, ხო, ორი ადამიანის ძალიან ჰარმონიული ურთიერთობა. ემოციური კიდან გამომდინარე, რომ ცისფერი, აი ეს ასოცირდება ემოციებთან. აი ესეთი. Და ეს ვარსკვლავები არის ბედნიერება. თქვენზეა დამოკიდებული, ისევ და ისევ გახსენებთ წარსულის დამთავრება და ბედნიერების დადგომაც ერთდროულად მოხდება. Გამოდით წარსულის რაღაცა მტკივნეული ფიქრებიდან, დაასრულეთ დასასრულებელი და გაუშვით თქვენი ცხოვრებიდან გასაშვები და დაიყენეთ ბედნიერება. ეს თქვენი უფლებაა და ამ უფლებას ვერავინ ვერ წაკარგმნით. Არავის არ აქვს უფლება, რომ სხვას შეუზღუდოს თავის უფლება და ბედნიერების როგორ გითხრათ, შანსი წაართვას, ბედნიერების პერსპექტივა წაართვას. Არავის არ აქვს უფლება. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არკანები, შეინახოთ, რომ აი ეს ერთგვარი პროგრამაა თქვენთვის და იმუშაოს ამ პროგრამამ თქვენთან მიმართებაში. აი დიდი მადლობა, რომ მიყურეთ და დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით ტაროს არხზე. Ჩვენ ვიყავით ერთად ტაროს არხზე, მე თქვენ და ტარო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი მადლიერება აუცილებელია პირველ რიგში თქვენთვის, რომ გამოხატოთ ეს საპასუხო რეაქცია ტაროს მიმართ. თქვენი მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმეზიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით შემკითხველი. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი ღამე გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.